არა იყო რა. იყო ერთი ხმაურიანი კლასი. მუსკულაურიანი. ვე! გამრავლება. ვარ! ტოლობა. ვარ! სერჟანტი ოთხიანი. ვარ! ვინ გვაკლია? რიგითი ორიანი. ვინ გვაკლია? რიგითი ორიანი. რიგითი ორიანი. ორიანო. ვარ! ძალიან კარგი. მოსწავლე გოგონა. ორი ვარ და მეც რომ ვარ. მიესალმე. დილამშვიდობისა. მოგესალმებით პოსტალიონის მაყურებლებს. საოცარი სამყაროდან, თოჯინების თეატრიდან. დილამშვიდობისა. ოჩა. მოსწავლე ბიჭუნა. ვარ. მოსწავლე ბიჭუნა. აი მეკი მასწავლებელი გახლავარ. მათემატიკის. დიახ, მათემატიკის. რა არ მოგწონთ? მარტივი და გენიალური საგანია. მთავარია გვახსოვდეს. ორჯერ ორი. ორჯერ ორი. ორჯერ ორი. ოთხია. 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 ოჩა. დავჯანდით. ორჯერ ორის პასუხი. ძლევა მასილ. მათემატიკას. ორჯერ. და თავს მოხრით. წამოგველოდებიან. აი. წავიდეთ. წავიდეთ. დილამშვიდობისა. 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 აი ესეთი დილამშვიდობისა. გაპრული დასაწყისი ხონდა პოსტალიონს ყოველთვის თქვენთვის ვიქნებით საოცრები და ენერგიულები და ამჯერად ესეთი პატარა და საყვარელი სტუმრები ყავს. დილამშვიდობის მეგობრებო. რა ბევრი. დიდი რატომ? თეატრში პრემიერა 18 იანვარს გამართა და დღეს პოსტალიონის მაყურებელმა უკვე იხილა სცენა სპექტაკლიდან. მარიამ ციხელიშვილი თოჯინების თეატრის საზოგადოება და ნურთიერთობის სამსახურის უფროსი მსახიობი მანანა ციკლაური, რომან ქერქაძე და თამთა ბაქრაძე არიან ჩვენთან სტუმრად სპექტაკლით ორჯერ ორი. მოგესალმებით. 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 მოკლედ ძალიან გვიხარია რომ დღეს თქვენთან ვართ და დილას ვიწყებთ თქვენთან ერთად. ჩვენს და ძალიან მოხვედით. ხარიანო, ხარ ჩვენი სტუმრები და მე მინდა ვთქვა უკვე რომ ქართული პროფესიული თოჯინების თეატრის ისტორია 1934 წლიდან იწყება. ამ თეატრის სპექტაკლებზე არაერთი თაობა აღიზარდა, მრავალი საპრემიერო ჩვენება და ათობით წლის წინ დადგმული ზოგიერთი სპექტაკლი უკვე ასაკოვარ მაყურებელს დღემდე ახსოვს. თქვენ თუ გაქვთ თქვენი საყვარელი სპექტაკლი, აბა მითხარით. ჩემო ძვირფასებო. ამ შემთხვევაში თოჯინების თეატრში გულის ხო? ბაბი და კონკრეტო ვის ეკითხები? თქვენ რა თქმა უნდა არის? მე თუ მეკითხები, მე თავიდანვე ფუფუნებაში გაზრდილი ბავშვი ვარ, იმიტომ რომ დაბადებიდან მარჯანიშვილის თეატრის კულისებში ვიზრდებოდი, ამიტომ ეს სამყარო ჩემთან ძალიან ახლოს იყო. ეს ბედნიერება. სამწუხაროდ. დაბადების? დაბადების ბედნიერება კი. კი ბატონო, ანუ რა თქმა უნდა საყვარელი სპექტაკლი იმედია რომ დღეიდან ეს სპექტაკლი იქნება ჩემი საყვარელი. მეც მგონია რომ მე მაინტერესებს მსახიობისთვის რას ნიშნავს და რამდენად მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი თოჯინების თეატრი, რას ნიშნავს ესე თეატრის მსახიობისთვის, მაინტერესებს აი კონკრეტულად რას ნიშნავს? კონკრეტულად თოჯინების კონკრეტულად თოჯინების თეატრი. კონკრეტულად თოჯინების თეატრი ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ მე მსახურები ბავშვებს. რა თქმა უნდა. მათ გულწრფელ ემოციას და ძალიან დიდი გარდასახვა გჭირდება. აი ძალიან უკაც რაღაც შეგაწყვეტინა, ძალიან მოზარდ მაყურებელთა თეატრის მსახიობებსაც სულ ვეკითხები რომ თქვენთვის როგორი მაყურებელია ბავშვი ყველაზე გულწრფელი. რა თქმა უნდა, ყველაზე გულწრფელი. კი, რა თქმა უნდა, ერთი რომ ბავშვები, ბავშვებთან ის, მაგრამ კიდევ რაც არის თოჯინისთვის საინტერესო რომ თქვა, როგორც დრამაში თამაში სულ სხვა რაღაც არის და თოჯინის კიდემით უმეტეს, იმიტომ რომ რასაც შენ განიცდი ეს უკვე აი
Театрсац да битуметес амас ак удидеси данишнулеба ам самқароши амас ყველა მიხვდამდე ჩვენც უნდა მიხვდეთ ბოლომდე ამას ეხა მაინტერესებს რა ტექნიკურად როგორ არის თქვენი საკითხი ანუ რამდენად თანამედროვეა ეს ყველაფერი ის რომ ტრადიცია გქონდა ეს ძალიან კარგია თუმცა დრო იცვლება დროსთან ერთად იცვლება ტექნიკური თვალსაზრისით ყველაფერი მოთხოვნაც მეტია ეს თაობას პატარების უკვე გაჯეტების თაობა და აქედან გამომდინარე ვიზუალური წარმოსახვა აბსოლუტურად განსხვავებული აქვს თუნდაც ჩვენი ბავშვობის დროინდელ წარმოსახვასთან და ამიტომ მაინტერესებს აი რამდენად სწორ გზაზე გახართ რამდენად მეტი გჭირდებათ სიახლე ანუ ტექნიკური თვალსაზრისით მითუმეტეს რამდენად აი ეხეთ მაგალითად სპექტაკლი რომელიც პრემიერად შედგა 18 იანვარს 2-2-4-ი ანუ რეჟისორი არის აზა კავთუაშვილი საკმაოდ ინოვაციური მიდგომა აქვს იმიტომ რომ გამოყენებული არის გრაფიკაც ანუ ანიმაციაც თოჯინები თამაშობენ და ასევე არის მსახიობების ცოცხალ პლანში ანუ საკმაოდ თანამედროვეა და ინოვაციური მიდგომა აქვს მაგრამ გარდა ამისა გვაქვს ასევე ტრადიციული სპექტაკლების და მინდა აღნიშნო რომ მაყურებლების ანუ ბავშვების საკმაოდ დაინტერესებულები არიან მიუხედავად იმისა რომ შეჩვეულები არიან ახალ ტექნოლოგიებს მაინც აინტერესებს მოკლედ ძალიან კარგი და ტექნოლოგიები ახსენეთ და შენობასთან დაკავშირებით რომ აუცილებლად კი ბატონო მინდა აღნიშნო რომ ანუ 2016 წლიდან შენდება ჩვენი შენობა ჯერ კიდევ არ არის დასრულებული იმიტომ რომ იყო პრობლემები იყო შეფერხებები თუმცა ამიტომ გამომდინარე, ანუ მხოლოდ ერთი ნაწილი არის დასრულებული შენობის, სადაც ადმინისტრაცია არის განთავსებული და სპექტაკლები იმართება კოსტავს 59 ნომერში. ეს არის შენობა რომ აყურებელს უთხრათ სამომავლოდ რომ ეს აღმოჩენილი 116 ნომერში და იმედია რომ მალე დამთავრდება, იმიტომ რომ ყველა პრობლემა აღმოფხრადია, ესე რა ვთქვათ და კი, კი, ეს აუცილებელია და აუცილებლად გჭირდება და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ქვეყანა კიდევ უფრო ათმაგად ჩაერთვება ამ ყველაფერში, იმიტომ რომ აქეთ მიდის ყველაფერი, ეს აუცილებელია ჩვენთვისაც და ჩვენი ბავშვებისთვისაც. თქვენ კიდევ რას თქვენ თუ გაქვთ უკაც რაღაცება თქვენ გაქვთ სპექტაკლი დიდებისთვის, თოჯინებისთვის. აუცილებლად, დიახ. აი მაგალითად გვაქვს სპექტაკლი შინელი ნიკოლო საბაშვილის, ჩვენი სამხატვრო ხელმძღვანელის, რომელიც 10 წლიდან ბავშვებისთვის არის და ასევე ნებისმიერი ასაკის მაყურებლისთვის არის საინტერესო. ასევე საქართველო. ასევე საქართველო დიახ ნიკოლო საბაშვილის და ასე რომ ნებისმიერ ასაკის მაყურებელს შეუძლია რომ მოვიდეს და ძალიან მიხარია და ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ მოვიდე და აუცილებლად მოვალ წავალ ფელს ჩაგვალ ასაკზე თვითონ თქვენს პერსონაჟებთან თუ მეგობრობთ შინელი დიახ დიახ შეგიძლიათ მოგზონდე ხო 800-ზე საღამოყურებელსაც თქვენს პერსონაჟებთან როგორ მეგობრობთ ასაკზე სპექტაკლი დიდებისათვის დიახ შეგიძლია წავიდეთ მაგრამ აი კარგი ამოწესდა დაანაწეულები ნანახიქებოდა ვისაც არ მოგხვენი ისინი წავიდნენ ბაბი შენ არ გაინტერესებდა პერსონაჟებთან როგორ არიან აბა აი მაგას ვეკითხებოდი როგორ არიან თქო პერსონაჟებთან თქო მე მგონია რომ ძალიან გგავს თამთამას თქვენ ეს თოჯინა კიკინებით. კიკინებით? მე მგავს ემისფერი და მე მგონი წარბით. ხანდახარო ბრაზდები და წარბს წევა. კონდა მაინტერესებს. ხარო თამთა არის ჩვენი მეტყველების მასწავლებელი და ხშირად ხვდებით ხოლმე ერთმანეთს ძალიან საყვარელი და ძალიან ხალისიანი მასწავლებელი. თემას უყვარვარ განსაკუთრებით. კი ბატონო, რა თქმა უნდა. სხვათაშორის მისტიკურ ამბებში ჯერათ ხოლმე რომ თოჯინების ოცხლები არის. აი მე როგორ მოყვეს ეგეთი საშიში ფილმები თოჯინების. გასო თოჯინები იცინიან ჩვენი ჩვენი თოჯინები იცინიან მოდი სხვა თოჯინებია გასაგებია მაგრამ ჯერათ თოჯინების სხვანაირად ჯერათ თემო ეშინიათ ხოლმე ხანდახან ხდება ესეთი რაღაც რომ შემოვიდა თოჯინა და აი შემოვიდა და ვერ დაუწყნარებია კი მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ უარყოფითი პერსონაჟებიც იმდენად დადებითად ვაჩვენოთ საყვარელი შევაყვაროთ მაგალითად ბედია კარგად შეაჭმევი. არა, საყვარლად პრობლემას ითქო და გათანამედროვებული ვარიანტი, სადაც საერთოდაც არ ჭამს მგელი ბებიას. მგელი წეთილია. მგელი წეთილია. სამი გოჭი რომელიც განსხვავებულად ყავს. ილუზიაში ვაცხოვრებ ბაბუს, რომ მგელი არ ჭამს ადამიანს. სამ გოჭში ცდილობთ ნეგატივი არ დავთესო და უარყოფითი. იცით რა მაინტერესებს, სწორედ ამიტომ ანუ ასაკის საიდან არის დასაშვები, რა ასაკიდან არის რეკომენდებული ბავშვის მოყანა სპექტაკლებზე, ზუსტად იმიტომ რომ სწორად გაიგო, სწორად აღიქვას ის რასაც თქვენ აჩვენებთ და არ შეეშინდეს თუნდაც იქ რაღაცა ოდნავ ხმის აწევის.
იცით რა არის, ჩვენ ძირითადად 4 წლიდან გვაქვს ხოლმე სპექტაკლები. თუმცა ყავს მშობლები, რომლებსაც უფრო ადრეულ ასაკში მოყავთ ბავშვები, იმიტომ რომ უნდათ რომ შეაჩვენონ თეატრის კულტურას. თუმცა ჩვენი სპექტაკლები მაინც უფრო 4 წლიდან ასაკის ბავშვებისთვის არის. ძალიან კარგი, მოკლედ ესე გიზღა დაგვრჩენია დიდებიც და პატარებიც ყველანი ერთად. დავირაზმოთ, დავირაზმოთ. დავირაზმოთ. Просто ამჟამინდელი მისამართი რა არის, შეგვახსენეთ? სპექტაკლები მართება კოსტავას 59 ნომერში, ეს არის ყოფილი აბრეშუმის ფაბრიკის ტერიტორია, ცოტა უჭირთ ხოლმე მოგნება და ამიტომ ვაზუსტებ. აა და გელოდებით. მოკლედ, წარმატებები მინდა გისურვოთ.